Ხალხთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტის მერის კულტურის სამსახურმა გორელი ქალბატონებისთვის ერისთავის თეატრში კონცერტი გამართა. მონაწილეობა ადგილობრივმა მომღერლებმა და ფოლკლორულმა ანსამბლებმა მიიღეს. კონცერტზე სპეციალურად მოწვეულნი იყვნენ სხვადასხვა პროფესიის ქალბატონები. დაგეგმილი კვირეულის ფარგლებში დღეს არის ეს ფინალური ღონისძიება, რომელიც ქალბატონებს ეძღვნება, რა თქმა უნდა, მთელი კვირეული ქალბატონებს ეძღვნება, მაგრამ ეს არის ფინალური აკორდი ერთგვარად, რომ ამარტი სადმე მიძღვნილი ღონისძიება. პრაქტიკულად ყველა გორილი და გორიდან წასული ხელოვანი არის, განსაკუთრებით მუსიკოსები, მომღერლები, მოწვეულები. თან გვაქვს სიურპრიზი, მაგრამ თქვენ განგიხილოთ, რომ ეს არიან მხოლოდ და მხოლოდ მამაკაცები, რომლებიც ქალებს მიუძღვნიან ლექსებს, სიმღერებს, ნაწარმოებებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თან ერთგვარად აღვნიშნავთ ლამაზი კლიმატური დღესასწაულის გაზაფხულის შემობრძანებას ჩვენს მუნიციპალიტეტში, ქალაქში, რომელშიც სამწუხაროდ ბევრი სისხლი დაიყვარა და დღესაც სამწუხაროდ ბევრი ცრემლი იყრება და რაღაცა ვზეიმობთ გაზაფხულის შემობრძანებას. ქალბატონებს უძღვნით დღევანდელ საღამოს და დარწმუნებული ვარო, ძალიან ლამაზი საღამო იქნება, ისე რომ ყველა ქალბატონს და დღევანდელ სტუმარს დაამახსოვრდება დღევანდელი საღამო. და სრულიად ჩემი გორიდან დავიწყო, სრულიად გორიდან, ქართლიდან და მთელ საქართველოს მოსახლეობის ქალბატონებს რა მარტი მივლოცოთ. აგიდან ყველა ჩვენ მთელ მსოფლიოს ქალბატონებს მივლოცოთ რა მარტი და მინდა დღევანდელ კონცერტზეც თქვა, ძალიან კარგი კონცერტი გაკეთდა. ძალიან ლამაზია, შიგნით ყველაფერი, ძალიან ბევრი ხალხია მოსული და ძალიან מחარებს, იმიტომ რომ გორი ყოველთვის კულტურის ცენტრი იყო და ესე უნდა გავაგრძელოთ და უფრო მეტი და მეტი უნდა გავაკეთოთ. რაც შეიძლება მინდა კიდე მადლობები თქვა ბევრი, იმიტომ რომ უკვე რა ვიცი, მე ექვსე ბრძოლა დიდი ომი მომაგებინა ჩემო ქართულმა და ყველა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ არაფერი არ ავიწყდება ამ დიდ თავში პატარატვის. გორის ხალხისათვისაც და თითოეული ჩვენთაგანისთვის მნიშვნელოვანზე მეტია. ჯერ იმიტომ რომ ეს გაერთიანება, ეს სიყვარული, ეს სიტყვა, რაც დღეს ვიგრძენით გორელმა ქალბატონებმა და საქალბატონებმაც, რა თქმა უნდა, ძალიან აშეგვავსო, გაგვამდიდრა და მადლობა მერიას, მადლობა თეატრ, მადლობა ყველა მონაწილეს, ვინც ასეთი ლამაზი საღამოთი დაგაჯილდოვა.